კიდევ ერთხელ მოგესალმებით და ვნახოთ ვინ ვარ მე მისთვის. აი ესეთი კითხვა მოკლე პასუხიც მოკლე იქნება შესაბამისად. ვინ ვარ მე მისთვის? ანუ დაუსვით ესეთი შეკითხვა კარტს, ჩაიფიქრეთ ადამიანი, ვინ ვარ მე მისთვის? არა აქვს მნიშვნელობა, როდის უყურებთ ამ ვიდეოს. ძალიან სამართლიანი ადამიანი, ძალიან მგრძნობიარე ადამიანს, რომელსაც თვითონ მას აქვს ძალიან ბევრი დაბრკოლება და წინა ღობა, რომ მოვიდეს თქვენთან, იმიტომ რომ ეს ადამიანი მოიაზრებს, რომ ეხლა ამ წუთას ხართ სხვა ადამიანთან, სხვა მამაკაცთან, ან ქალთან, ან ოჯახი ყავთ და რას ინატრებდა ის, როცა გხედავთ თქვენ? აი რას ინატრებდა, რას ნატყუვებს თქვენ დანახვის დროს, რომ იყოს თქვენი მხედარი. აგებს რაღაცა ოცნების კოშკებს მის ფიქრებში, ნუ რა თქმა უნდა ეს ილუზორულია, მაგრამ უნდა რომ, ანუ აი ინატრებდა თქვენთან ოჯახს, თქვენთან სერიოზულად, რომ თქვენ ყოფილიყავით მისი ერთადერთი ის განუმეორებელი პარტნიორი, ქალი, მეუღლე, მეორე ნახევარი, ვისაც ის დაეძებს უკვე დიდი ხანია. ნუ შეიძლება ისე ვიღაცები არიან, მაგრამ თქვენნაირი არავინ. თქვენ ერთადერთი ხართ.